მოგესალმებით იბერიას მაყურებლებო. გრძელდება ჩვენი გადაცემათა ციკლი დე ფაქტო. დღევანდელი საუბრის თემაა ქართული კინო. ერთი ფილმის სათაურის კვალობაზე რომ თქვა, ქართული კინო გუშინ დღეს ხვალ. ჩვენი სტუმრები არიან რეჟისორები: მერაბ კოკოჩაშვილი, ლევან ანჯაფარიძე და კობა ცხაკაია. ქართული კინოს ფენომენი ხშირად ამბობენ, ხშირად იმეორებენ. ოღონდ საინტერესოა, მართლა არსებობდა ქართული კინოს ფენომენი, თუ ეს იყო მირაჟი? ამის თაობაზეც ვისაუბრებთ დღეს. ბატონო მერაბ, თქვენ რომ დავიწყოთ, იმიტომ როცა ახსენებენ რომ ქართული კინო არსებობს და ქართული კინო ფენომენი არის მსოფლიო მასშტაბის და მსოფლიო რანგისა, ასახელებენ თქვენ ფილმებსაც და გასახელებენ თქვენს და რამდენად შეიძლება ამ ყველაფრის განზოგადება? ეცეთ, ჩვენ არ შეგვირქმევია ეს სახელი, შეარქვეს უცხოელებმა. გონი ასე დაიწყო, თუ არ წები, შესაძლებელია უფრო ადრეც იყო ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც დაიწყო ქართულმა ფილმებმა გასვლა საერთაშორისო ასპარეზზე, მაშინ გაჩნდა ინტერესი ბუნებრივია ქართული ფილმების მიმართ. მე არ ვამბობ პირველ ეტაპს, პირველი ეტაპი ჯერ 30-იან წლებში იყო და მოგიხსენებათ, უზარმაზარი წარმატება ჰქონდათ. მაშინ უკვე ნიკოლო შენგელაის ფილმმა ერთ-ერთ, თუ არ ვთქვი, პარიზში ერთ-ერთ საერთაშორისო ფესტივალზე უკვე მიიღო პრემია. აი დაახლოებით 60-70-იანი, 90-იან წლების დასაწყისში უკვე ახალი ეტაპი იწყება ქართული კინოს განვითარებაში. პარიზში ჩატარდა ქართული ფილმების ჩვენება. ეს იყო 100 ქართული ფილმი. ესე იგი, წარმოიდგინეთ თქვენ რა მასშტაბის არის ქართული კინო, თუ 100 ქართული ფილმის წაღება შესაძლებელი არის და ასეთი უზარმაზარი ჩვენების მოწყობა პომპიდუს ცენტრში. უბრალო საქმე არ არის. მართლა აღიარება. დიახ, მაშინ მოხდა ეს აღიარება, დიდი აღიარება. მერე იყო კიდე სხვადასხვა, იყო ამერიკაში, აი მაგალითად ამერიკაში სულ ცოტა ხნის წინ იყო კიდე ჩვენება ქართული ფილმების. მომა თქვენ მოგეხსენებათ, ეს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი არის და ბერკლის უნივერსიტეტი, იქ იყო ჩვენებები ქართული ფილმების, ისე 50 ფილმი იყო კიდე ნაჩვენები. ასე თუ ისეა, ვფიქრობ, რომ ეს საერთაშორისო სურვილი იყო, როგორ ჩანს, რომ შეერქვათ ქართული ფილმის ფენომენი. ეხლა თუ ლაპარაკია იმაზე, რატომ მოხდა ეს, რატომ შეიძლება და მომხდარიყო ეს ყველაფერი, იცით, ну ყველას თავის მოსაზრება შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ მე მგონია, რომ ქართული კინო მატარებელია რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი თვისების. საერთოდ ქართული კულტურა, ქართული ხელოვნება, ის არის უაღრესად მრავალფეროვანი, ინდივიდუალური და ამავე დროს ეროვნული. ფიქრობ იმ პერიოდში, როდესაც საბჭოთა კინო არსებობდა და ერთიანი დამოკიდებულება არსებობდა საბჭოთა კინოს მიმართ მსოფლიოში, აი ამ პერიოდში ქართულმა კინომ სწორედ თავისი თავისთავადი თავისებური უაღრესად ინდივიდუალური სიტყვა თქვა. ეს ინდივიდუალობა შეიძლება იყოს როგორც ძალიან დადებითი თვისება, ისე რთულად, ასე ვთქვათ, ახსაქმელი, რთულად მისაღები, ახსაქმელი მისაღები და ისეთი თვისება, რომელმაც შეიძლება დიდი წინააღმდეგობები შექმნას თვით საზოგადოებაში, ქვეყანაში. ამას ჩვენ დღესაც ვიმკით ინდივიდუალიზმი. ერთი რამ არის საგულისხმო, როცა გადიოდა ქართული თეატრი, ხშირად გამოუცხადებიათ და უთქვამთ, რომ რუსული თეატრი ჩამოვიდა. აი ესეთი ძიმე ამბებიც ხდებოდა და ქართულ კინოზე თუ მომხდარა ასეთი რამ როდესმე და რატო ჩავარდა ქართული თეატრი ასეთ მდგომარეობაში და რატო ამბობდნენ? აი მე როგორი გულდასაწყვეტია და როგორი საწყენია, მაგრამ ამის ახსნა თუ შეიძლება, თუ რაღაცა შემთხვევითობა ახსნა მე გამიჭირდება ახსნა, მაგრამ ის რომ საბჭოთა სისტემას და შემდეგ რუსეთსაც დღესაც კი უნდა რომ ის რაც საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო გაკეთებული კულტურაში, საერთოდ ხელოვნებაში, როგორმე რომ აი თავის ასე ვთქვათ მიღწევათ და ჩათვალოს, ეს სრულიად ნათელი ფაქტი არის. მეც გეტყვით, აი მე თუ არ ვთქვი, 5 წლის წინ ვიყავი ბრაზილიაში, ქართული კინოს დღეები იყო და 9-ზე მეტი ფილმები იყო რუსული სუბტიტრებით. სუბტიტრები ცოტა არის, რუსულად გახმოვანებული. მაგალითად შერეკილები იყო რუსული გახმოვანებული. ნუ მე როგორ მიითვისონ, იმას ფიქრობენ. მიითვისონ და
თავისად გაასამონ. კომერციული მნიშვნელობაც აქვს. ესე იგი, არა მარტო კომერციული, იმიტომ რომ ძირითადად რასაკვირველია, ეს არის პაინც იდეოლოგიური პოლიტიკა, ეს პოლიტიკა არის კი. რომ მე ასე გადავა. ეს დღესაც გრძელდება. პოსტკოლონიურ ეპოქაშიც ეს კოლონიური ბიზანტ დასახულება კლავად გრძელდება. რუსულის გახმოვანებული ფილმები იყო, ქართული ფილმები. და ჩვენს ხომ არ წოდავთ ამ ხრე, ბატონო მერა, ჩვენ არ შეგვიძლია რომ ამაში ჩავერიო და ეს აღარ მოხდეს. ხო აღარ არის ის დრო. ვერევით, მაგრამ ძალიან რთულია ამის გადაწყვეტა. აი გეტყვით რა შეასახმე. სამწუხარო დღემდე ქართული ფილმების დედნები ინახება რუსეთში. ეს არის ეს გოსფილმა ფონდი, ასე ქვია, ფონდი არის, სადაც გამოცხადებულია რუსული კანონის მიხედვით, რომ ყველაფერი რაც ამ ფონდშია შენახული, ეს არის სამუზეუმო ექსპონატები და აქედან გამომდინარე მათი გატანა ტერიტორიიდან, რუსეთის ტერიტორიიდან არ შეიძლება. შენია გეუბნებიან, მაგრამ ჩემთან დევს. გინდა შენ მომეცი ფული, მე გაგიგეთებ და მოგცემ შენ მიერ გირთულება ილია ჭავჭავაძე, ნუ ავიღო გურამიშვილი, კარგი ბატონო, შოთა რუსთაველის ვთქვათ დედანი ხელნაწერი წიგნი რო იყოს რუსეთში და რო არ მოგცენ შენ. აი ესეთ სიტუაცია არის ახლა. უფრო მძიმე სიტუაცია რაღა შეიძლება იყოს, ბატონო ლევან. რა ბრძანებთ, აგერ თქვენი შეფასებაც გვაინტერესებს. თქვენ უკვე შემდგომი თაობა ბრძანდებით და თქვენ დროს თქვენი წარმატებები როგორ იყო თქვენი თაობის წარმატებები უკვე ნაკლებად მოჩანდა ამ საერთაშორისო ასპარეზზე, ოღონდ არა იმიტომ რომ ქართულმა კინომ განიცადა და ქვეითება, ბატონო მერაბ, რა სიტყვა. უმძიმესი პერიოდში მოუწიათ ამათ შრომის დაწყება. ნამდვილად ბატონო მერაბ და მე ბატონო რუსტომ ძალიან სიამურებს და ძალიან მიხარია რომ თქვენ აბსოლუტურად ესე ობიექტურები ბრძანდებით და ამას ხედავთ ძალიან კარგად. და თქვენზე კარგად ალბათ არავინ არ იცის თუ რამდენი ნიჭიერი ადამიანი აი იმ დროს მოსული ზუსტად აი ჩემ თაობის ვთქვათ ხო ვერ გაიქნია ხელი, ვერ გაიქნია ფეხი, ფეხის და ხელის გაქნევაში მე ხუბს არ გულისხმობ, მაგრამ გულისხმობ იმ აუცილებელ აქტს. ვერ გამოავლინა თავი ისე როგორ თავისი ეგოთ მე ვერ თქვა, მე ვერ თქვა, იმიტომ რომ ზოგს შეუძლია ეს, ზოგს შეუძლია 1000 კარიდან გაგდებულ კაცი 1001 კარს აღმოაჩენს, იმიტომ რომ არც ინდისი არაც უხებს, არც ნამუსი არაც უხებს. ნაგლია და შეუძლია რომ გააკეთოს ეს სხვადასხვა რეჟისორისთვის ეს ნამდვილად ძალიან კარგი მაღაზიათებელი ჩვევა. პატიოსანმა და ნიჭიერმა კაცმა რა უნდა ქნას, ბატონო? აი ზუსტად ეს არის, აი ვისაც აი მე ერთ რაღაცას გეტყვით, რახან დაისვა ესეთი საინტერესო კითხვა. არიან ძალიან ბევრი უნიჭიერესი ადამიანები, რომლებსაც აი ეს თავისი ნიჭიერება, იცით, აი თავისი ლამაზი ნიჭივით აქვთ მოხარგული, აი როგორ იცით, ერთხელ დაგირეკავს. აი გაიწყვიტავს რა ძარხს. ერთხელ დაგირეკავს, ერთხელ შეკხვდება. გესმის? და თვითონ იცის რომ ძალიან მაგარია, მე წაგაკითხებ, შენ თვითონ ხვდები რომ ძალიან მაგარია, უნიჭიერესი ნამუშევარია და აი მე უკვე შენ ვეღარ მიგავს ის, ვეღარ ან ვიღაცას ვეღარ აძლევ, ან მე უკვე ის ვიღაცა ბლოკავს, იმიტომ რომ იმას აღარ ისმის უკვე ეს რა არის და ის კიდე მეც ვეღარაფერს ვეღარ აკეთებ. ხო გესმით მე რა საუბრობ და მამას ერთი ის ემატება ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს პატარა ქვეყანა არის, შენ აბსოლუტურად მართალი ხარ იმაშოს, პატარა ქვეყანაა და აქ ხელისუფლების ნება, კულტურა, ხელოვნება და განსაკუთრებით კინო იყოს ისე ხელშეწყობილი, მითუმეტეს კანონი არსებობს სახელმწიფო მხრიდან ხელშეწყობის შესახებ კინემატ ქართული ეროვნული კინოსი. აი ამაშია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. შეუძლებელია 5 თუ 4 კინოთეატრით, რომელიც საქართველოსში არის, ამოიღო ყველაფერი ის რაც საჭიროა კლავ წარმოებისთვის და შეუძლებელია დაინტერესო ინვესტორები, იმიტომ რომ ისინი ამ 5 კინოთეატრით მე მოგება არ მექნება. აი ეს პირობა განცირულია. აი შენ რასაც ამბობ, მე კიდე შემიძლია დაამატო შენ ნათქვამს ეს ამბავი, რომ ეს ისეთი უზარმაზარი პოტენციალია დღეს ქართულ კინოში, ყველა თაობაში, იცით, ახალგაზრდებში, უფროს თაობაში. ეს პოტენციალი უნდა იყოს გამოყენებული ხელისუფლების და ჩვენი ქვეყნის მხრიდან. ამაში მე ღრმად ვარ დარწმუნებული. მაშინ შენს, ყველა ჩვენ შევძლებთ რაღაცის კიდევ თქმას. ბატონო მერაბ,
თუ შეიძლება კიდე ვერც დავამატო. რა თქმა უნდა, რასაკვირველია. ჩემი უსაყვარლესი ადამიანის და ჩემი უსაყვარლესი რეჟისორის ნათქვამს დავამატებ. და სამაგალითო რეჟისორის ყველა ჩვენ რასაკვირველია, სამაგალითო ადამიანი და ძალიან რადვისაც ჩემი კაცი. მე მერაბის ნათქვამს დავამატე იმას, რომ ადამიანს ყოველთვის არ შეუძლია, აი დაუბრუნდები ამას, რომ ის თავისი რაც იცის თვითონ, რომ მაგარს ლაპარაკობს. მაგრამ იმან იცის, რომ მერაბ კოკოჩაშვილმა რო წაიკითხოს ეს, ხო ეს მერაბი, მერაბს აქვს იმისი სიტყვაც, იმისი საშუალებაც, რომ გამოვიდეს და შეაწუხოს ხალხი და თქვას და ყველაფერმა ხშირად ის მერაბამდელაც ვერ მიდის. ვერ მიდის და უნიჭიერესი ხალხი იკარგება იცედაც პატარა ქვეყანაში ისე, რომ თავის სიტყვასაც ვერ ამბობს. ეს ძალიან საწყენი არის და ალბათ რაღაცა იქნება, რაღაცა მოსაძებნი იქნება ახლა ვისაც ჩვენ ხო არ გამიგზელდა სიტყვა? აი ვის ახლა რაღაცა იქ Facebook-თან და ინტერნეტთან რაღაცა კავშირებში რო ვარ, ისეთ საინტერესო რაღაცები იდება ხოლმე. მოსაზრებები, აი ამ კინოსთან, ლიტერატურასთან, მხატვრობასთან, ისეთ კაი რაღაცეებს დებენ და მე ეს ყველაფერი თითქოს იკარგება. მე მაგალითად სიამონებით გავაკეთებდი, აი თუნდაც ისეთ რაღაცას, აი რო წაიკითხავს და ამოიკითხავს კაცი რაღაცა საინტერესო აი ამ ფურცლებიდან, აი იქვე იყოს შექმნილი ვთქვათ რაღაცა ჯგუფი, რომელიც ამას გააშალაშინებდა, აიყვანდა, უპატრონობდა და შეიძლება შესანიშნავი პროექტებიც კი გაეკეთებინა. აი ბატონო ლევან, ერთი რამ არის, აი ბატონ კობას ერთი უპირატესობა აქვს თქვენთან შედარებით, ის პროზაიკოსიც არის და როცა ხელფეხი შეეკრება ფილმის გადასაღებად, დაწერს რომანს, დაწერს მოთხრობას, ეს ასპარეზიც აქვს და ბატონ კობას მინდა ვკითხო, რომ რამდენად აკმაყოფილებს მას მარტო ბელეტრისტიკაში მოღვაწეობა და რამდენად უნდა და რამდენად ეგუება იმას, რომ თქვა ფილმი ვერ გადაუღია, როდის ელოდება ამას. სერიალების თაობაზეც მინდა ორიოდე სიტყვა და ქართული სერიალი საინტერესო მოვლენაა, რაც ბოლო დროს გაჩნდა და თითქმის ყველა არა, მაგრამ ლამის ყველა სადღაც წდება და ბოლომდე ვერ ვნახულობთ ვერცეც. ესეც ხო საჭირო როტოა და ეს რატო გამახსენდა თვითონ ბატონი კობა იყო სწორედ ერთ-ერთი ასეთი სერიალის სცენარისტი, რეჟისორი, რომელიც სადღაც გაწყდა და დამთავრდა და მოთავდა ისე, რომ არ დამთავრებდა. ბატონო კობა, ხო ეხლა თვითონ ამ სერიალზე ვიტყვი, მე რომ ამ სერიალზე მუშაობდა ჩემი მეგობარი ანდროი ნუქიძე და მან რამოდენიმე ადამიანს გთხოვა სცენარის გაკეთებაში დახმარებოდით და ამ დახმარების პროცესში ანდრო მთხოვა, რომ ყოფილიყავი თანამონაწილე როგორც რეჟისორი და ამიტომ ფაქტობრივად 45 სერიის გადაღების მანძილზე თითო სერიაზე მუშაობდით თანაბარი დატვირთვით, იმიტომ რომ დაახლოებით თითო სერიაში იყო 15-18 სცენა და გაყოფილი ჰქონდა, ისიღებდა ინტერიერში, მე ვიღებდი ნატურაზე ან შებრუნებით და ესე გავაკეთეთ ეს ისა შეწყდა. ეგ ბევრი სხვა მიზეზია, მოდი ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას, ჯერჯერობით ყოველთ ვიტყვი, ჩემთვის ქართული კინო რა არის. ხო, ეხლა თვითონ ფილმების თან შეხება როგორც მაყურებელს, მე ბავშვობიდან მქონდა ქართულ კინოსთან და ყოველთვის მიყვარდა, მაგრამ ესე ვთქვათ, როგორც კეთდება კინო, პირველად ვიგრძენი ბატონი მერაბის ლექციაზე, ეს იყო 98 წელში. ბატონი მერაბი კითხულობდა უნივერსიტეტის ჯგუფთან, ანუ მე მსახიობი ვიყავ, კი სამსახიობო დამთავრებული მქონდა და ვსწავლობდი ასე ვოვასთან, სიხარულიძესთან უნივერსიტეტში, იმაზე რა ქვია, დრამატურგიას და დავდიოდი კიდე ოთარიოსელიანს ყავდა მაშინ რეჟისორების ჯგუფ და იმათაც დავყავდა და შემოვიდა 98 წელი იყო. ხო და მოვედი ტელევიზიაში და შევედით ბატონ მერაბთან და ბატონი მერაბი მართ წაგვიკითხა ლექცია, უბრალოდ გვაჩვენა და ძალიან ემოციურად აგვიხსნა როგორ კეთდება კინო და მან ეს ყველაფერი გააკეთა ოთარ იოსელიანის გიორგობის თვეზე. ამას უყურებდი ჩვენ სამონტაჟო მაგიდაზე და ეხლა მე ოთარ იოსელიანის ფილმი მიყვარდა ყოველთვის, მაგრამ ვერ აღვიქვამდი იმდენ სივრცეს რაც მაშინ დავინახე. ეს იყო, ეს ხო ხმაურების 3-4 ეს ვთქვათ ფენიანი, ხო, დავინახე პერსონაჟების მოძრაობის. რაც ვერ წარმოგედგინა ასეთ რამეზე, თუ შეიძლება ყურადღება მიგექცია. თან საქმე რაშია, იცით ბატონ რუსო, საქმე იმაშია, რომ ბატონი მერაბი ამას ისეთი ხალისით ყვებოდა. თან რო უყურებდა
იცინო და იქ შიგნით ისეთი იუმორისტული, აი საინტერესო რაღაცები ხდება, რომ თვითონ ხალესი დგიპყრობდა და აი მეც ესე დავინახე, ფაქტობრივად დაიშალა ჩემთვის კინო, ანუ მარტო ერთ სურათად არ იქცა, დაიშალა ფილმი და დავინახე ძალიან დიდი ფილოსოფია ამის იქეთ და კი რაღაცა ეს ვთქვათ ინტუიციურად მიყვებოდი რომ მინდოდა გამხდარიყავი კინორეჟისორი, მაგრამ არ ვიცოდი რატომ მინდოდა. ამას თავისებური მოტივაცია ჭირდებოდა და აი ეს იყო მოტივაცია, რომ მე შევიგრძნენი აი ეს სიხარული, რასაც მე ამოვიკითხე რა იყო. ეს მერაბ მამარდაშვილს აქვს ერთ-ერთ ნაწილში, რომ ქართული კინო ეს არის რადოცა ზაპრეტნე რადესცი. დამიგეთ, ანუ კომუნისტების პერიოდში ქართველმა აი ამ ეს ვთქვი ჩემი წინათაობის რეჟისორებმა შეძლეს ის, რომ მათ იმხიარულეს აკრძალური მხიარულები. დამიგეთ, თან ეს ამიტი ამხიარულეს არა მარტო საბჭოთა მაყურებელი, ანუ სოფლიო მაყურებელი და მე ვთქვი ზუსტად ეს ამ სამ სიტყვაში კონცენტრირდება მთელი ესე ვთქვათ აი ქართული კინოს ფენომენი, რასაც ქვია, რომ ჩვენ მიუხედავად ძალიან განვაზოგადებთ ამას. ეს ერთი ხარია მაინც ვაზობ. მე ასე ხომ ესე განვაზოგადება მე რომ გადაჭარბება. ხო არ მე უბრალოდ კი რაკი ხელოვანი ვარ, ხო და მაქსიმალისტი ვარ ამაში და თვითონ ძალიან საინტერესო რა თქვა. გამოთქვით მაშინ რომ თვითონ ძალიან საინტერესო რა მე თქვი, რომ აი ეს თვითონ ეს საიმიტომ რომ მე ეს დაახლოებით მიამსგავსე ბატონ რეზო ჩხეიძეს ჰქონდა ესეთი ნათქვამი. ერთხელ მკითხე რომ ბატონო რეზო, იმედი მქონდეს მეთქი რომ აი ამ ფილმს გადავიღებ მეთქი და მომიტრიალდა და იმედი უნდა ქონდესო ლევანო და ეს როგორი რამეა იცი რომ ერთი და იგივე და იგივეა ხო მაგიტომ იმას გქენი. ესე იმედი არ მოგიშალოს ღმერთზე ვართ უკვე, გამიგე რომ იმედზე კი არა ვართ, ეხლა ვართ იმედზე და ნუ ალბათ ეს და მომხიბლავი კალამბურია ძალიან ძალიან და ეს თვითონ ეს სიტყვათა წყობაც ისეთი კარგია რომ რაც არ გაგზელდეს გესიამუნება, მაგრამ ეს ჩვენ გაგვაიდიოტებს ხო? მაგრამ იმედი გვინდა. ხო ბატონო, ამიტომ საინტერესო დავამთავრებ, ისე საინტერესოდ მოყევით. აი ბატონი მერაბი როგორ გიხსნიდათ ფილმს, რომ ხომ არ გაგჩენიათ სურვილი ან ხო არ გაუჩნდება ვინმეს რომ გადაიღოს დოკუმენტური ფილმი, როგორ საუბრობს მერაბ კოკოჩაშვილი ფილმზე? ეს კიდე ძალკე იქნება, ეს არ არის მარტო რეჟისორებისთვის. ეს გეტახმებით. ყველა მაყურებლისთვის საგულისხმო იქნება შემოქმედებითი ლაბორატორია. ძალიან საგულისხმო. პაპატიას ბატონო კობა. თან ამას არამარტო აზრობრივი დატვირთვა იქნება. თქვენ რო ყოფილიყავით იმის ესე ვთქვა თანამონაწილე, ეს თანამონაწილეც ვიყავით მე მაშინ მივხვდებოდით რომ იქ ჩვენ ესე ვთქვა მსმენელები ბატონი მერაბი და ის ფილმი რომელიც გადიოდა და გვაჩვენებდა გაერთიანებულები ვიყავით. ერთიანი ორგანიზმი ვიყავით და საკმარისი იყო ბატონ მერავს ინტონაცია შეცვალა, ჩვენ უწუთავსვე ბრძნობდი ზუსტად ისე როგორც უნდა გვე, იმიტომ რაღაცა გახსნილები ვიყავით. შეიძლება 88 წელი რო იყო და ამიტომ ერთმანეთის მიმართ ვიყავით, თუ ან ბევრი რამ, მაგრამ ის იყო რომ ეს ყველაფერი იყო ძალიან ნატურალური და ეხა დაუბრუნდები იმას, რაც თქვენ დაიწყეთ. რაკი აი ბევრი რაღაც მიზეზების გამო არ იყო საშუალება ფაქტურად ფილმის გაკეთების, ამიტომ მე ვცდილობ ეს თქვა ამ ჩემი წერით радоваться запретной радостью. ეს არის და იმედიო. ხო, აი გვარიან, თუ კი იქნება დიდი სიამოვნებით. ეს ერთი საგულისხმო რამ მოხდა. ბატონო მერაბ, დამეთანხმებით. ხა ზაირა არსენიშვილი, ვიცოდით რომ პროზაიკოსი იყო ყველა და მას მერე რაც უკვე შეწყდა ფილმების გადაღება და აღარ იყო საშუალება, ზედიზედ გამოვიდა მისი რომანები. როგორი მნიშვნელოვანი. ეს არ არის რომ თქვა რაღაცა კუთხით კიდევ ერთხელ წარმოჩნდა საგულისხმოდ ცნობილი სცენარისტი. ეს არის შესანიშნავი რომანები და მათგან ვასოფელო მეც მიმაჩნია და ქართულმა კრიტიკამ აღიარა, აი ქართულ რომანისტიკაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენად, როცა ვისაუბრებთ მე-20 საუკუნის ქართულ რომანზე არ შეიძლება მისი გამოტოვება. ლიანა ელიავა, რომელსაც აღარ ჰქონდა საშუალება რომ გადაიღო ფილმები და დოკუმენტურ პროზაში გადავიდა შესანიშნავი ნიმუშები შექმნა და მათ შორის ერთ-ერთი მიმაჩნია მე რომ აი სიმონ დე ბოვუარის მოგონებები როა
იმას არ ჩამოუვარდება და ეს რო ფრაგულად ყოფილიყო დაწერილი მეთქი საჯაროთაც განვაცხადე რა სახეს მოიპოვებდა და მარა ასე არ შეიძლება რა ბატონო მე რა ამის იმედად რო თქვა ადამიანს აღმოაჩნდეს თქვა კიდე ერთი ნიჭი ასპარეზი უნდა იყოს ძალიან დიდი ასპარეზი ერთი მხრივ რო დღეს უნდა მოგეცეთ საშუალება და ცოტა მეტი უნდა იფიქრო სახელმწიფო მამაზე ის კანონი კარგია მარა უქმდადებული კანონი აბა რის მაგნისია რეალობაში უნდა განხორციელდეს და გარდა ამისა მე რა მაინტერესებს კიდევ არაერთი ფილმი არის დაღდასმული საბჭოთა კონიუნქტურით ფილმი ჩვენ მოგწონს სხვადასხვა კუთხიდან მსახიობები ხიბლავს ძალიან მაგრამ იქ არის ძალიან მაშინდელი პროპაგანდის კვალი და ძალიან წვავე კვალი და ამიტომაც არ მიჯდება ხოლმე ჭკუაში როცა ამ ფილმებს უყურებ ჩვენ ტელევიზიით და ყოველგვარი კომენტარის გარეშე არის არის აუცილებელი ბატონო მერა ბატონო ლევან ბატონო ყობა რომ კინომცოდნემ ან მანამდე ან მერე ისაუბროს და ის კონიუნქტურა რაც არის ისიც აღნიშნოს და რაღისებაც აქვს ისიც თორე ძალიან ცუდად მოქმედებს ეს ყველაფერი და დამეთვალყურებით თქვენ წამოჭერი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი საქმე იმაშია რომ თუ ჩვენ გადავხედავთ ქართული კინოს ისტორიას თუ ჩვენ გადავხედავთ იმ ну, როგორ გითხრათ, აი მეცნიერულ ნაშრომებს, რომლებიც ქართულ კინოს ეხება, უმეტესობა დღეისათვის არის სწორედ იმ პერიოდის, რომელიც თქვენ ბრძანეთ, საბჭოთა პერიოდისა. აქედან გამომდინარე, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამას სერიოზული გადახედვა ჭირდება ყველაფერს. სხვანაირი შეფასება ჭირდება. იცით ბატონი კაკო ბაქრაძე ყოველას გახსოვთ თქვენ შესანიშნავი პიროვნება, არაჩვეულებრივი მეცნიერი უზარმაზარი წვლილი აქვს როგორც თეატრში, ისე ქართულ კინოში მას და ბატონი კაკო ერთი წელიწადი მუშაობდა ჩვენთან უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, ჩვენთან კინო ლაბორატორია იყო, ლაბორატორია, რომელიც კინოს ენას სწავლობდა. მან სულ რაღაც 15-20 გვერდიანი თავისი ჩანაფიქრი ჩამოაყალიბა ქართული კინოს შესახებ და ვერ წარმოიდგენთ რა საინტერესო და რა სიმართლეა იქ ესე იგი თუ მისი შეფასებები როგორ განსხვავდება იმისაგან როგორ ფასდებოდა საერთოდ მემუარული წიგნიც ხო დაწერა ვცელი მემუარული წიგნიცაა ძალიან სხვათა შორის მინდა გავიხსენო იქ დიდი მწვანე ველი განსაკუთრებით მოიხსენია თქვა რომ ეს არის მიღწევა ქართულ კინოში რეჟისორული თვალსაზრისითაც ხოდა სახიობური თვალსაზრისითაც. დოდუ აბაშიძეს ასეთი როლი აღსრულებიაო, იმიტომ რომ სრული ასპარეზი მიეცავ. ამ შესანიშნავ ფილმს ვიხსენებდი, თქვა დიდი მწვანე ველი, რომელმაც საერთოდ მოახდინა ქართულ ცნობიერებაში შემოვარდა უცბად აი მაგარი კინო, რასაც ქვია რა, მეანგრმოანგრია, რაც იყო აქამდე. ისე რომ ქართული კინოს ფენომენი რეალობაა და არა მირაჟი. რა საგვიროა ეს? ჯერ მარტო ბატონი მერაბის მაგალიძე და არაერთი შესანიშნავი რეჟისორი. ეს არის რეალობიდან დგება ქართული კინო. ქართულ კინოს სხვა არაფერი ისინი არ უყურს. სხვაგან მიდის და იმიტომ და შემოვარდა ერთი ესეთი დიდებული კინო, რომელმაც თავისი მოშნი იმითი დატოვა ადამიანებზე, ამხელა ზეგავლენა მოახდინა და სულ მაქვს ესეთი კითხვა, აგერ ბედნიერი კაცია რომ ბატონი მერავი მიზის გვერდით შემქმნელი ამ დიდებული ფილმისა, რეჟისორი ამ ფილმისა და მერე სულ მაინტერესებს კითხო, აი ეს დოდო, ეს დოდოს სახე, აი ესეთი იყო, აი დოდო, ხო ხო ჩვენ ვიცით რომ დოდო აქ იყო შესანიშნავი და იყო მართლა დოდო იყო. ხო, რა ვიცი. როგორ აკეთებდით ამას? თვითონ აკეთა ეს, თუ შენ გაუკეთე, თუ რა მოხდა, ეს საინტერესოა ძალიან. ნუ ეხლა ქართული კინო, რა ვიცი, ჩემთვის ეს მაინც არის პიროვნებების კინო. ელდარ შენგელაიას ფილმები რო გავიხსენოთ, გიორგი შენგელაიას ფილმები, ნანა მჭედლიძის ფილმები, რამდენი ყველაფერია შეიძლება ჩვენ თავობა ოთარიოსელიანი ხო ესე იგი. იქ ყველაფერი მოდის იქიდან ვისთან აქვს საქმე, რომელ როგორ ადამიანთან, ეს ხო ყველაფერი იყო თავობა. ვთქვათ ელდარ შენგელაიას ის რო გავიხსენოთ, იგივე დოდოსთან დაკავშირებით, არა, იგივე გინდა არაჩვეულებრივი გამოფენა, გინდა შერეკილები. აი წარმოიდგინეთ ვასილ ჩხაიძე, რომელიც მან მოძებნა სოფელში, სადღაც სანდრო სკოლაში სკოლის მასწავლებელი იყო ისა. ელდარმა. ჩამოიყვანა ელდარმა, კი. და ისე პიროვნებას უბრუნდები, როგორ შექმნა პიროვნება და როგორ შექმნა სახე.
პიპინიასი ვთქვათ, რომ მაგრამ ხმაც და როგორ და ამაზე ლაპარაკი, ესე იგი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობდით კობა შენაგოლზე იმისაუბაზე, რომ მე ამას ვეძახდი, რასაც ჩვენ მაშინ ვაკეთებდით ფილმებს, რომ ფილმის დაშლას შემადგენელ ნაწილებად. როგორ იქნება ეს, როგორ შენდება ეს? ფილმის გრამატიკა. დიახო. და აი ელდარი ფანტასტიკური გრამატიკაც რა საინტერესო ყოფილა. კი. ელდარი ამ თვალსაზრისით საოცარი, აი საოცრად მოახერხა სახის შექმნა. მან ერთი მხრივ ვასილ ჩხაიძე და მეორე მხრივ ეროსი მანჯგალაძის ხმა შეაერთა და გამოვიდა სახე, რომელიც არ გავიწყდება. ეს არის თაობის წარმომადგენელი არის. აი მე იმის თქვა მინდა, რომ პიროვნება და ადამიანის მიმართ დამოკიდებულება, ადამიანს თუ ხედავ იმ ეპოქის იმ დროის ადამიანს, მერე მოდის ბევრი რამ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოფილიყო ადამიანი, რომელსაც ჭყლეც დრო, ადამიანი, რომელსაც აპატია ღალატი ცოლს, აპატია ნაწილობრივ რაღაცა ქვეყანას, ბევრი რამ და იმ ქვეყანამ გაჭყლიდა ეს ბუნებასაც ჭყლეც ადამიანი, გაჭყლიდა ტრაგედიაა. პიროვნული ტრაგედია არის. აი ეს ასეთ რაღაცას თუ დაიჭერ, მერე ყველაფერი ეწყობა. და თან რა დროს ხდება ეს, როცა არ შეიძლება პიროვნული ტრაგედია. მაშინ ეს დანაშაულია, პოლიტიკური სარჩული აქვს. მეცაც გეტყვით, თელი როგორ გაგირთულდათ ფილმის გადაღება. ჩემთვისაც რთული იყო, მაგრამ თელი თაობისთვის ის იყო. გიორგი შენგელაშვილს ალაბერდობა ავიღო და იმისი კაცო გურამშეულიშვილის. ეს ხომ არის, იგივე არის. ე პროტესტი არის ადამიანის იმის მიმართ, რაც ყდება და რაც არის გაჩერებული. ელდარის ის ავიღოთ კაცო, შერეკილები ეს ხო არის? გაფრინდნენ ქვევრიდან, ციხიდან გაფრინდნენ. ოთარი ოსელიანის ფილმები ავიღოთ თუნდაც. გიორგობისტვეში კაცო ის პროტესტი გამოაცხადა და დახურა ისა ქვევრი კი არა, უზარმაზარი ღვინო გააჩერა, აღარ გამოიტანა გასახრე. ესე იგი, ეს იყო რა გაუპროტესტა და არ მოიგო. წლისთავი იყო საბჭოთა ხელისუფლების დამყარების და აბა კაცო, ესე იგი, ეს არის ძალიან გამჭვირვალე სიმბოლური მისია. ეს ფილოსფერი არის თაობის პროტესტი იმის მიმართ, რასაც პიროვნული დათრუნვა, ასე ვთქვათ, ერქვა. ალბათ ეს იყო, აი დღეს მე სულ ხედავ ჩვენ ქართულ კინოში ძალიან დიდ ნიჭიერებას, თავან თანამედროვე ახალგაზრდებში, მთელ ამ თაობებში. მაგრამ აი ის რაც ჩვენთვის სულიად ნათელი იყო, რასთანაც უნდა გებრძოლა, ის ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. პიროვნების დათრგუნვა, რა დღეს ნაკლებად არის, რასაც ჩვენ ხედავთ, არის, როგორ არ არის. მაგრამ აი ისე მიზანმიმართული, როგორ ჩვენ მაშინ ვგრძნობდით, დღეს სამწუხაროდ ჯერ ვერ არის. ეტყობა თაობა სჭირდება, აი ჩააბლოს რაღაცას, რაც მე რო გაიყვანძება და ისეთი ის გამოვა, რაც მართლა ძალიან ჭირდება ყველას. ერთი რამ მინდა კიდევ თქვა. გაერთიანებების საშიშროება ხო არ არის ბოლო 25 წელიწადში. მას შემდეგ რაც აკრძალული თემები მოიხსნა, რაც საშუალება გაჩნდა იმისა, რომ ყველაფერი გადაიღო, რაც გინდა თუ ფილმს გადაიღებ, რაღაც ერთი მიმართულებით ხომ არ წავიდა რეჟისორების ფიქრი და ინტერესი. იყო აკრძალული ნარკომანი. ეკრანზე არ შეიძლებაოდა, იმიტომ საბჭოთა რეჟიმის დროს ნარკომანი არ არსებობდა. და ვერ აჩვენებდი. მიეცა საშუალება, მაგრამ აი მე უკვე სულ ნარკომანებზე როა უამრავი ფილმი. მე თქვენი ფილმი რატო მომწონს ბატონო ლევან? იქ თავარი ნარკომანი კი არ არის. იქ თავარი სულ სხვა რამეა და როცა წინა პლანზე ეს გამოდის და თავს იძებს რეჟისორი, აი ნარკომანს გაჩვენებს. უკვე აღარ არის საინტერესო. დასაწყისში ეს საინტერესოა პირველად რო გამოჩნდა. ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, თან მე ვეღარც გაიგებ რომელი რეჟისორი იღებს. ბატონო მერა, ამასაც მიოქცეოთ ყურადღება, თუ არ დაეწერა რეჟისორი ვინ არის, ვეღარც იგებ. ერთი და იგივე პერსონაჟები. მაგრამ პერსონაჟი რას ვამბობ? მსახიობი კი არის ერთი და იგივე. პერსონაჟი ერთი ხელწერაა და ამასაც უნდა მიოქცეოთ ყურადღება. რაღა კოლექტივიზაციაზე გადაგვიღია ფილმები და რაღა ნარკომანობაზე თუ ამ კუთხით შეხედავ. თუ და მისი არსი არ გახსენი, თუ ეს ტრაგედია არა ჩვენე, თუ სულში არ ჩაიხედე, მაშინ რა აზრი აქვს? იგივე პიროვნების ტრაგედია, თუ თვითმიზნად იქცა, მაშინ რა პიროვნების ტრაგედია? თქვენ მართლა რო აჩვენებთ ტრაგედია, აი ეს არის სწორედ ხელოვნება და ერთი რამის თქმა მინდა, განსხვავებით ლიტერატურისაგან, კინო მაინც სწრაფ წარმავალია. აი ხანი რო გადის, გძნობ რო დროსაც მიყვება ხოლმე კინო. მაგრამ არის გამონაკლისები. ლიტერატურაში უფრო მეტია მარადიული ნიმუში და კინოში უფრო ცოტაა.
Ես օրմակ սախեզ է դու ջեր արվից իրաս մեունեբա դա բիտլեբիվիտ ֆիլմի գաղակետես դա դավիբեն դա բիտլեբիվիտ այ ռա ան ամբավշ այս օրմակի սախեո թաոբեբիս ֆիլմի արի ան როგორც բիտլսեբի իգունեն թաոբեբի ուսմենեն მე დღესაცი ამუნებით ուսմեն ხო ანუ აი ესეთი პატივი იმცა მან ესეთი რამე თქვა იცი როგორ გამიხარდა და მესი ამუნდა ანუ ახლა ამაზე მეტი რა უნდა ესე ამუნოს კაც რომელიც რაღაცას გააკეთებს ხო მაგრამ რაც თქვენ ბრძანეთ იმის მერე მართლა წამოვიდა იმის საშიშროება რომ აი რაღაც აგრძალული რა ხან იყო გაუხსნეს მოხსნეს ეს აგრძალვა და დაეტაკა ყველა ამოწურეს ყველანაირად და არ შეეშვნენ მეტიც აი საინტერესო რაც უნდა ყოფილიყო და რაც უნდა გადაეღოთ ის კი აღარ გადაიღეს რაც ზემოდან იდო რაც ჭუჭყი იყო აი რაც ყველაზე ცუდი იყო იმის გარშემო დაიწყო ფუტფუტი და ამა რასაკვირველია უკვე მაყურებლის გაღიზიანება გამოიწვია რა აი მე ესე ვთვლი რა იცით ფილმში სადაც ბატონო მე რა თქვენ მაგე არ შეგეშლებათ ამხელა მეტრი ხარ ხო ფილმში სადაც არ არის საჭირო გინება და იგინები ეს ისე ხდება ყურს რომ იმ ფილმის ნახვაც კი აღარ გინდა მაგრამ ფილმში ფილმ საოცარი კანონზომიერები აქვს რა ფილმში სადაც საჭიროა რომ უნდა შეიგინო და არ იგინები აი თქვათ ვიღაცას გაუპატიურეს ცოლი და ამით აგზნობინებენ ტელეფონზე ეუბნებიან და ეს ამ ინფორმაციას სიტყვაზე ვიზახი იგებს როგორ ვაიმე ნახავ მაგის დედას ვატირებ ეს ისეთი ფალშია რომ ამასაც არიღებს ყური რა აი ხდები ავარია ფიცმიზნური არის ფიცმიზნური არის მე ერთი რამ მინდა გითხრათ ისიც აი შენ მე გეთანხმები თქვენ ბატონო რუსო თქვენ ყველაზე აი დღეს საინტერესოა თქვენთან საუბარი იმიტომ რომ ყველაზე ასე ვთქვათ წვავე პრობლემებს კიდევ ხელს და გვაფიქრებინებთ ამაზე აი მე მინდა ერთი რამ გავიხსენო 60-იან წლებში რამდენი მრავალფეროვანება იყო თვით რეჟისორების მრავალფეროვანებას ვობ მიშა კობახიძე კი აბსოლუტურად სხვა აი ავიღოთ თქვათ მისი ფილმი მუსიკოსები მუსიკოსები ავიღოთ მუსიკოსები ეს არის ომის და მშვიდობის შესახებ ფილმი ამ დროს არის 15 წუთს განლობაში კვდები სიცილი კი არა და ომი და მშვიდობა ელდარ შენგელაიას თქვათ ავიღოთ უკვე 80-იან წლებში გადაღებული შესანიშნავი ფილმი ცისფერი მთები ხომ ეს ხო არის წინასწარმეტყველება იმაზე რა მოხდება როგორ დაინგრევა ის სისტემა რომელიც შექმნილი იყო რომელსაც თვითონ ელდარის და ყველანი ასე ვთქვათ ვებზოდით და ვებზოდით და აქ უნდა აღვნიშნოთ რეზო ჭეიშვილის 8 წელი ო უზარმაზარი დიდი სატირიკოსი მისტიკოსი არა მარტო სატირიკოსი მისტიკოსი და ის წინვალე მოთხრობა და თვითონ დაუმთავრებელ რომანს რომანს უწოდეს რამდენჯერმე დაწერა გადაწერა და ბატონო ელდარმა რომ მოკიდა ხელი აი ეს ის შემთხვევა როცა ფილმი არის ხოლმე აი მოთხრობის რანგისა ეს გამონაკლისია გასაგრილი აი კიდე ერთ რამეს რო ავიღოთ ცხელი ზაფხულის სამი დღე ის მე მინდა გითხრათ რომ რატომღაც აი ამაზე არ გილაპარაკეთ ეს ფილმი რო ნახე ეს დიდი მწვანეველი არ არის ეს იყო ფაქტიურად ის რეალობა რომელშიც ცხოვრობდით ჩვენ და რომელიც მხატვრული ენით კი არა თითქოს დოკუმენტური ენით მელაპარაკებოდა ამიტომ ის პერსონაჟები რომლებიც იქ იყო ის ჩვენს გვერდით იყვნენ და ჩვენს გვერდით ცხოვრობდნენ აი ვერ მე მინდა ვთქვა ბატონო დღესაც რო გრძელდება აი მაგის ხო ამიტომ აი წინასწარმეტყველური ფილმია ეს ბატონო თითქოს კინოთეატრში არ შევედი ფილმის საყურებლად უბრალოდ მოხდი სხვა ოთახში სადაც აი ეს ყველაფერი დატრიალდა იქ და თან ზიზღით არ არის ქართულ ესე ვთქვათ თუნდაც ეს სატირას თუნდაც რო ვთქვათ არ აქვს ზიზღის ეს არა თუ ზიზღი აქვს სატირას აღარა ხო აი სინიზმის თუ გადავიდა ზიზღი ოდნავმაიც გაიგე რა რაღაც ხელოვნება რუსულში აღარა ბაცოტა უხეშობაში აქ არ იყო და უბრალოდ ხო ხო რო გამოვედი ეს ფაქტურად მივხვდი რომ
ფილმია, რომელიც ჩემი ნაწილია, რომელიც რეალობისთან იგივე იყო შენს ფილმთან დაკავშირებითაც. უნდა გითხრათ. ფორმატ და თან მერე რო დავფიქრდი და მერე მე მინდა გითხრათ 5-6 წლის წინანდელი გადაღებული ფილმი არის, ქვია სერგო გოთვერანი. არ ვიცი გაქვს თუ არა ნანახი, ძალიან საინტერესო ფილმია, ხო? ხო, ძალიან საინტერესო. მეგრულად არის ლაპარაკი, მეგრელების გადაღებული არ არის. სინემატოგრაფიულად იქ სიტუაცია ხდება ტოვილების ოჯახში და ბოლოს ესე იგი ნუ ოიდიპოსის მომდე არ ვითარდება რომ შვილი ჩაუშვებს მამას და мама კვდება ამის გამო. Ну фактурат адис, ეს ვთქვათ, ну აი ტრაგედიის დონემდე. თან არის გაკეთებული როგორც სტილში, იცით, დოგმა 95-ის, ანუ ესე ვთქვათ, ნახტომიანი მონტაჟებით არის გაკეთებული და დოკუმენტურამდე გაახლოებს რა და ხვდები რომ აი ფაქტურად ეს არის შენ ცხოვრების ნაწილი. შენ უბრალოდ ეხა შემოხვედი რომ სხვის ცხოვრებას უყურო, მაგრამ არა კინოთეატრში. აი ეს მქონდა თქვენ ფილმებთან დაკავშირებით. აი რო დავფიქრდი ხა როცა ლაპარაკობდით რა ემართება დღეს კინოს. ემართება ის რომ იქ არ ხდება გმირის ტრანსფორმირება. ანუ გმირი როგორიც იმიტომ არამართლებს, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ ჩერნუხა რასაც ქვია, გმირი როგორც იწყებს ფილმს, ისე ამთავრებს. თქვენთან და ამ ფილმშიც იქ ხდება მთელი ცვლილებები და ზოგი ეს ცვლილება პირდაპირ ხდება სახეში და ზოგი ღმადინებაშია. 2 საათის მერე ხდება, ხო? აი ეს არის ზუსტად ის რაც დღეს ალბათ აკლია. კინოს და ალბათ კიდე იმიტომაც აკლია რომ სამწუხაროდ დღევანდელი კინემატოგრაფისტები ახალგაზრდებ განა კარგ ფილმებს აკეთებენ. ძალიან კარგ კინოს აკეთებენ, მაგრამ არ აკეთებენ ქართველი მაყურებლისთვის. აკეთებენ ფესტივალებისთვის. თქვენ ხშირ შემთხვევაში როგორ ხდება, იცით, როგორც ნაყინ შეჭამ გეგემრიალ, მაგრამ მე აღარ იხსენებ იმ ნაყინს. აი ესე მარტება და შეუძლებელია ნახო ის ფილმები, აი სამი ფილმი, რომელიც ახლა მე ვთქვი და დაგავიწყდეს. იმიტომ რომ ეს გემო არ არის. ეს არის ფაქტურად ნერვები დაკავშირება იმ ნამუშევართან, რასაც უყურებ. აი ეს არის რა, ამის თქვა მინდოდა. დაიხარე, კარგი თქვი ძალიან. ამათ გონიათ რომ თუ გინდა სოფლიოში გახვიდე, ძალიან ზოგადი უნდა იყოს და ვერ ხვდებიან იმას, რომ როცა ძალიან ქართულია, ის არის ძალიან ზოგადი. როცა შენ ტკივილ საჩვენებს, ეს განზოგადდება და ასეა ლიტერატურაში, ასეა ყველგან და ის არის ზედაპირული. შენი აინტერესებს, ხო, იმას თავისი აქვს და იმან თავის ზედაპირად. და შენ ცხოვრებაში თავისას დაინახავს, ეს არის ხელოვნება. აბა რა, გიყურებს ერთი სული აქვს შენში დაინახოს რაღაცა. და შეიძლება როდესაც ამას მაღალ კვალიფიციურად და მაღალ პროფესიონალურად როგორც გეკადრება ისე რომ ანახებ ის ამისი ფანი ხდება და მე რეიწება ქართული ფილმის სიყვარულიც ინტერესიც ეგრე არ არის ეს ყველაფერი პრაქტიკულად კიდე ერთი ამბავი იყო ძალიან მნიშვნელოვანი თქვა 60-იან წლების დასაწყისში რაც გააკეთა შესანიშნავმა პიროვნებამ მიხეილ კვესელავა. მიხეილ კვესელავა იყო დირექტორი ქართული ფილმის ახლობით 60-დან 66-მდე თუ არ ვთქვი. მან მოიყვანა ქართულ კინოში მთელი მაშინდელი ახალგაზრდა შესანიშნავი მწერლობა. ეს შეიქმნა ისეთ ისეთი ერთიანობა ქართულ კინოში კინორეჟისორების და მწერლების ვერ წარმოიდგენ. მეგობრობა და თანამშრომლობა. ხო, რომლებიც თანამშრომლობდნენ. ესე იგი, ნოდარ დუმბაძე იყო თუ გურამასათიანი იყო, ერაბე ელიოზიშვილი იყო და რეზო ჭეიშვილი, კაკო ბაქრაძე, ეს შესანიშნავი თაობა იყო, რომელთანაც ერთად იბადებოდა ის აი რაც ჩვენთვის ახლა ძვირფასი არის. ის პრინციპები, რაზეც თქვენ ახლა აქ საუბრობდით. ეს პრინციპები. სწორედ პრინციპები. დიახ, პრინციპები. ამ პრინციპებს მოყვა ადამიანის მიმართ დამოკიდებულება, ქართული კულტურის მიმართ უდიდესი პატივისცემა და აი დღევანდელ ახალგაზრდებს, რომლებმაც ბევრი იცით, ვინც კარგად მუშაობს ქართულ კინოში, ვისაც ჩვენ ახლა ვახსენებდით, ბევრი უცხოეთში სწავლობდა ამ პერიოდში. და იქიდან რო ჩამოდიან, ბუნებრივია პროფესიონალი ძალიან კარგად ითვისებენ ისინი, რაც კინოში ასევე აუცილებელი არის. მაგრამ ხშირ შემთხვევაში მათ რატომღაც წარმოდგენა აქვს, რომ ის რაც ქართულ კულტურაში და ქართულ კინოში, ქართულ ხელოვნებაში არსებობდა, ისე არ არის, აი ის რაც იქიდან მოვიტან, ის უფრო მნიშვნელოვანია. და ხშირ შემთხვევაში ივიწყებენ, რომ ის ყველაფერი, რაც დღეს მათ მიიღეს და ძალიან კარგია რომ მიიღეს იმ ინსტიტუტებში და ზამზარეულ
ბოლივი რო გადმოეცა. არსებობდა ეს ყველაფერი. როდესაც ლაპარაკი არის იმაზე რომ 30-იან წლებში ჯიმ შვანტი იყო გადაღებული და ჩემი ბებია იყო გადაღებული, ესე იგი წარმოიდგინეთ თქვენ როგორი რა კლასიკა არის ესა ჩვენთვის. ანდა ელისო იყო გადაღებული და დაკარგული 60 იყო, დაკარგული 60 იყო გადაღებული ყველაფერი. 70-იან წლებიდან მოყოლებული ტელეფილმების სტუდიაში, სადაც მეც მიწევდა მუშაობა იმ პერიოდში, იყო შესანიშნავი დოკუმენტური ფილმები გადაღებული. დოკუმენტური ფილმები, რომლებიც საავტორო ფილმები არის. თუში მეცხვარე, ეს არის მსოფლიო კლასიკა. ნებისმიერ ქვეყანაში წაიღეთ, სადაც გინდათ. ამისანა ფილმი იშვიათობა არის. სრულიად ახალი ენით, ახალი წარმოდგენებით, თავის თავადობით, ადამიანის მიმართ ინტერესით, არჩევანით, ვის ირჩევენ და ვის ათამაშებ. ყველაფერი ეს, დიახი. დოკუმენტური ფილმები ვაიღოთ. გელა კანდელაკის და ლერი სიხარულიძის ფეხბურთი უბურთოთ. როგორი ფილმი არის გასო? ეს არის სუფთა საავტორო ფილმი. იგივე მოდელებია. სინქრონიზატორის მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი იყო. დიახი, არაჩეულებია. არაჩეულებია. საოცნაო. ეხლა რატო ვიხსენებ მე ამას? იცით, ეს ყველაფერი კიდე ის ვინ უნდა გავიხსენოთ ბატონო მე რა მაპატიეთ. კიდე ის ვინ არიან გასახსენებელი? ვინც ეს მაგისტომ დაერქვა ამას ხო ქართული ფენომენი ეგოზინსკის სკოლია ესა. აი ჩვენ და სამეცნიერო პოპულარული ფილმები გურამ ჟვანია ყავდა გენიოსი ყავდა ეგრე არ არის ავტორი საავტორო ფილმზე დავიზღე ლაპარაკი ეს მრავალფეროვანება ის ავტორისეული დამოკიდებულიდან ჩნდება ნუ განათლებიდან ბუნებრივია და შენი ეროვნული კულტურაზე დაფუძნებიდან რის გარეშეც არაფერი არ გამოვა. აი ეს თანამედროვე მე დარწმუნებული ვარ კინოხელოვანებმა უნდა იგზონეს და მაშინ დაიწყება ის მრავალფეროვანება და ის მშვენიერება, რამაც შეიძლება კიდე ერთხელ ათმევიოს ვიღაცამს, რომ ეს არის ძალიან უნიკალური. ანუ მაგალითად ორმხრივი დიალოგი. მაშინ შეიძლება ითქვას ბატონო მერაფერ რომ ეს არის ქართული ეროვნული კინო. გასაკვირველია. აი მაშინ შეიძლება, როდესაც აი ისევე ხალიჩა, ისევე საფენი იქნება, ის დასადგომი იქნება, აი იმათვის, ვინც მოვლენ იმ პერიოდში, ხო, საჭიდაოდ ფილმების გადასაღებად, საპაეკროთ ერთმანეთთან, ქვეყნის სახელის გასაკეთებლად, ხო, ეს ბრძოლისათვის ვინც მოვლენ, აი ამდენი ადამიანს აი მაშინ ექნება საშუალება, რომ აი გააკეთონ ზუსტად ის ქართული ეროვნული კინო, რომელიც ცნობილი იყო. ლევან, ეს იმ ჯერა რო გააკეთდება. გააკეთდება მე რა, გააკეთდება კი ლოცულო. ბუნება ქართული ისეთია რომ შეუძლებელია. სათანი წაიყვინთა ეგ და რატო წაიყვინთა მან ალბათ ჩვენი ბრალიც არის ხო? თქვენი ფილმის პერსონაჟის ტექსტით რო თქო, სანამ ეგ შეგჭამს ჩვენ შევჭამთ. ხო, ეს იყო ქართული. ეგრე უნდა გააკეთდეს. ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმი, ბატონო მე რა. აი თქვენ ახსენეთ მიშა კობახიძე, კობო გაიხსენა, გურამ პატარაია. აი და რამდენი შეიძლება? ეს ხო უკდავი ფილმებია, რაც მე გადაიღეს, არა? ამას ვერ იღებენ. გუგული მგელაძესაც ხონდა მოკლემეტრაჟიანი ფილმი, ჯერ როგორი რაკურსები ხონდა გამოყენებული დაკავშირების როგორი ფილმი ხონდა? რა არის? თუნდაც იმ რელს რო დაათრევდნენ კახიკავსაძე და ის ყველა ბადური და ისინი რა დაათრე, დღესაც რო არ ვიცით რატო დაათრენ. იცით რა არის? აი როგორც კი მოხერხდება, ოღონდ ჩვენი ხელისუფლების გასაცხოთია. იცით, აი სულ ვიბრძვით ამის როგორც კი მოხერხდება ქართული ფილმების დედნების შესატყვისის ციფრზე ან ნებისმიერი სახით ჩამოტანა საქართველოში, იმავე წუთში ტელევიზიებმა უნდა დაიწყონ პროპაგანდა ქართული მოკლესი, ძველი ქართული ფილმების, ახალის. გნებავთ ახსნა განმარტებით, გნებავთ ახსნა განმარტების გარეშე, რომ დაუბრუნდეს მაყურებელი. ტელეკომპანია იბერია. დიახ. მოკიდა ხელი ამ საქმეს და დაიწყო და უნდა დააფუძნონ და სწორედ ვიზან მიმართულად არაჩვეულებრივი წარმოუდგენელია ჩვენი რეალობა და ჩვენი ხელოვნების განვითარება. ოღონდ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი სამდაბრობო დონეზეც უნდა წყდებოდეს და არა სიტყვით ერთხელ თქვით და კიდე ერთხელ გავიმეორებ, საქმეც უნდა დადასტურდეს. აი საწუხარი რაც ჩვენ გამოთქვით, ბევრი რამე გვაწუხებს. ხომ არ არის იმის ბრალიც, რომ არ გაგვაჩნია ქართული კინოს ისტორია? აი აკაკი ბაქრაძე რომ ახსენეთ, ბატონო მერა, ვის წუხდა ამაზე, რომ ჩვენი კინომცოდნეები ერთმანეთთან კინკლაობას უნდებიან, რაღაც წვილმანებზე დაუბენო და ქართული კინოს ისტორია, აი მთლიანი სურათი არ გაგვაჩნია და როგორი აუცილებელია, როგორი კოლორიტული ადამიანები წარმოჩნდებიან, ფილმების შეფასებაც მოხდება, აღარც აღარავინ მიიჩრდილება, აღარც აღარავინ დაიკარგება და
იგი ახალგაზრდები რომ მოდიან, რაღაცაში ჩვენ ვამტყუნებთ რომ მათ არიციან წარსული, მაგრამ რაღაცა ხო შეიძლება ჩვენი ბრალიც იყოს, ჩვენ შევთავაზოთ, ნახონ ეს ყველაფერი, როცა ცალცალკე ნახულობენ ფილმებს, ცალკე ფილმებად აღიქვამენ და როცა სრული მატიანი ექნებათ ხელ, სრული სურათი, სხვანაირად შეიძლება და სხვანაირი პატივისცემით განიმშვალებიან და ჯერჯერობით მე ვერ ვხედავ იმ საიმედოს ვერაფერს რომ დაიწეროს ქართული კინოს ისტორია, მაგრამ ხვალდაზე ეს უნდა მოხერხდეს და უნდა მოხერხდეს თქვენზე დაყნობით. აი დღეს რასაც მსჯელობდით, ისეთ საინტერესო იყო ეს ყველაფერი. როგორი მრავალფეროვანი, უცებ წარმოჩნდა ისეთი თვისებებით, რეჟისორები, მსახიობები, რომ მომინდა მე თვითონ როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი არ გაგძელდეს მსჯელობა. ჩავდექით. ჩავიწერო თქვენი ნაამბობი არაერთი რამ გაიხსენო თქვენ თვითონ, არაერთი რამ შესწავლის შედეგად გამოვლინდეს და სრული სურათი წარმოიცახოს. რა ვიცი ბატონო მე რა, ამაზე უკეთესი საქმე რა უნდა იყოს და ყველაფერს სხვას თუ გადავაბრალებ. არა არა მართლა. კიდევ ერთი რამე თუ შეიძლება რომ თქვა ბატონო რუსთომ, გვაქვს ხომ მეგონე ჯერ პატარა პატარა რა. ჩვენ ჩემი თაობა ჩემი თაობა მე ახლა ბატონ მერაბის თაობას უზარმაზარ პატივსემ, მაგრამ რასაკვირველი ამ თაობა მაინც ჩვენზე მეტი მოახერხა ბატონ მერაბ, იმიტომ რომ მე რაღაცა ჩვენზე ხოიცი იყო რა რაღაც რაღაც ეს ბევრის გაკეთდა ამ თაობის სწავლის შედეგად. თქვენ ხო სწავლობთ უკვე ქართულ ინსტიტუტში? რასაკვირველია, არა მე ზუსტად ოსკარებისკენ რომ მიდის ხალხი, თქვენ თაობები ზუსტად ამ მე აი აქეთკენ მიმყავს ახლა ეს აუჩიტელნი იყო ეს თქვენი ეს ყველაფერი, მაგას ვიძახი ზუსტად. მაგრამ ჩემმა თაობამ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი დაკარგა. წარმოიდგინეთ, ჩვენ ყავდა დათო თაყაიშვილისნაირი რეჟისორი თაყა და მულტიპლიკა ანიმატორი იყო ეს ბიჭი, რომელმაც ჭირი გააკეთა ერთი ფილმი მსოფლიო მოიარა კანი აქანებული. კანის ოქროს პალმის ხტოა. ოქროს პალმის ესეთი რამე აი მე მგონი არავის არ აქვს მოპოვებული. ლევი კოჭკონია ცხონებული, უნიჭიერესი ბიჭი, მაგან გააკეთა ეს მულტიკი გააკეთა, ის ჩამოაგდებენ იმას, რა ქვია, წარმოგიდგენიათ რა ავტორთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომ გადაიღო ფილმი, ჩამოაგდეს ბომბდამშენიდან ბომბი, რომელმაც უნდა ამოხოცოს ხალხი და ეს ბომბდამშენი რომ მოდის ესეთი გაბრაზებული სახით, მულტიკია, დაინახავს რომ ქვემოთ ბავშვები თამაშობენ და ეს ბომბდამშენი ხდება სახე ეცლება და ხდება ბუშტივით ამაჩი დაფრინავს ამათთან თამაშობს. ესე იგი რამხელა გულის მქონე ბიჭი იყო თვითონ ეს და ნიჭის მქონე. ეს ის წავიდა გოგიტა მისი ძმა ლევან ზაქარიაშვილი უნიჭიერესი კაცი. იმათი ფილმები არის ამოსაწევი, ალბათ მე რაღაცა საღამოებიც უნდა გაკეთდეს, ვივიწყეთ, ძალიან დავივიწყეთ ესენი. ეხლა გვაქვს ჩვენ დრო, მითუმეტეს ქართულ ფილმში აი ეხლა მიწევს მე მდგომა მისვლა მოსვლა და ძალიან დიდი სიყვარულით და დიდი სიხარულით მინდა ვთქვა რომ აი იცი როგორ ლაგდება სიტუაცია რომ სიამოვნებს, იმიტომ რომ კეთდება საქმე და დარწმუნებული ვარ რომ აი ბრენდის ქართული ფილმი ის ბევრს გახეთქავს, აი გახეთქავს რა, გააკეთებს თავის საქმეს. მითუმეტეს ეხლა მოკლემეტრაჟიან ფილმზე ვიწყებ მუშაობას და მე სპეციალურად მივიტანე თანხა ქართულ ფილმში, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ქართული ფილმი თვითონ ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიამაყეა რა და დამხვდა ის ხალხი რომელიც მე რა ვიცი აი მომეწებდნენ ისე უნდათ რომ მე ეს ფილმი გავაკეთო და მადლობის მეტი მე არაფერი არ შემიძლია რა თქვა და მე გავამართლებ ყველანაირ იმას ჩემზე დამოკიდებული რაც არის. რა მაინტერესებს როგორი იმედი თუ ყურებთ ქართული კინოს ხვალინდელ დღეს და შენარჩუნდება თუ არა ეს გამოთქმა ქართული კინოს ფენომენი. ბატონო კოპა დიდი იმედი თუ ყურებ იმიტომ საუბრობთ და იმიტომ გრძნობ ესე ვთქვათ უწყვეტ კავშირს ლევანთან, ბატონ მერაბთან, თქვენთანაც, ბატონ როსტომ, იმიტომ რომ ჩვენ სულ ყველა არა მარტო ლაპარაკობთ, არამედ განვიცდით იმას, რაც ხდება დღეს და ეს განცდა მიგვიყვანს იქამდე, რომ ღვთისწყალობით ყველაფერი დალაგდება და დაუბრუნდება არა იმ ძველ არხს, რომელშიც იყო ქართული კინო, მაგრამ არ გაწყვეტს მასთან კავშირს.
Арват ахал ახალი მიმართულებით წავა, მაგრამ სიღრმე ისეთივე ექნება, როგორც კონდა კაკულინო და როგორც 60-იან წლებში ჩამოყალიბდა. ფაქტურად თურა მაშინ ჩამოყალიბდა, უფრო მეც. ანუ მერავე ამბობ 30-იან წლებში. 30-იან წლებში დაიწყო, კი, გაკეთდა, მერე შეწყდა თითქოს რაღაც, მაგრამ აი უფრო ჩვენთვის ახლო მაინც 60-იან წლები და 70-იან წლები და ხო ყველაზე მთავარი ის თქვაც მინდა რომ მათ შეძლეს როგორც დღეს ამბობენ, ეს ვთქვათ, შეძლეს ქართული матриცის შექმნა. матриცა რას გულისხმობს ამ შემთხვევაში? ქართული კულტურა გასაგები გახადებს სოფლიოსთვის. აი ეს შეძლო ამ ეპოქამ, 60-იანი 70-იანი წლების და ყველა, როდესაც უყურებდა ქართულ კინოს, როგორც ბატონი მერაბი ამბობს, ისინი მას აღიქვამდნენ არა როგორც ქართულ კინოს, არამედ როგორც თავის ნაწილს. და მე დიდი სურვილი მაქვს და დიდი იმედი მაქვს რომ ესე იქნება. აგერ ლევანი იწყებს ახლა. ვთვისწავლობთ კიდე რაღაცა იქნება, იქნება მეც დაიწყო რაიმე და დაიწყოს ბევრმა კიდე ვისაც უნდა რომ აკეთოს. ოღონდ უნდა იყოს ეს კარგი ნიჭიერი და ისეთი პროექტები რაც ქართული მაყურებლისთვის იქნება პირველ რიგში. აი იმერონულობაზე თქვენ რო საუბრობთ. ბატონო ლევან თქვენ რო ბზანოთ ახლა. ჩემი იმედოვნება. ჩემი იმედოვნება. თქვენ ისე ისაუბრეთ, გამოიკვეთა ჩემ თვალწინ, მაგრამ ნამდვილად გამოიკვეთა, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანმა არ დაინახოს, აი ის სიხარული, ის სიყვარული, ის სიხარული. სასიკეთო ძვრები. ძვრები, რითაც თუნდაც აი იქ შემსვლელები იმ ქართულ ფილმში ალაგებენ ოთახს. ხდებით რას გეუბნებით? აი რაღაცა ძველი რაღაცა შემოაქვს და კედელზე კიდებენ. ანუ რა რუდუნებით? აი რა რუდუნებით ექცევიან ამას ყველაფერს? ვიტყოდი იმას თუ შეიძლება რომ ჩვენ ყავდნენ პედაგოგები. ეს თემა, აუცილებელი თემა არის. ეს პედაგოგები იყვნენ ძალიან მაგრები, ძალიან მაგარი პედაგოგები იყვნენ. ახლა მე რავი რომ ასწავლი და თავის გულს და ასწავლის. მე რეზონ ყავდა ცხონებული ჩხეიძე და ცხონებული თენგიზაბულაძე მყავდა. იქ გურამ ჟვანია იყო ჩემი პედაგოგი აგრეთვე. კიდევ თუ არიან ვიღაცეები ისეთი, აი მე ცოტა მათი შიში მაგ როგორ მიდის დღეს სწავლება, თორე დანარჩენი მე რას ვთქვი წეღან. მე აბსოლუტურად გამოხატავ ძალიან დიდ იმედს და მე თვითონ გზათავარ ამ იმედის აშენებაში. ეს არ არის იმედის იმედი რომ უნდა გქონდეს, ეს არის იმედი. ბატონო მერა, დაგვიგვირგვინოთ. ხო, რა საქმეა? ჩვენი დღევანდელი საუბარი. მე მჯერა რომ ქართულ კინოს დიდი მომავალი აქვს. მაგრამ იმისთვის რომ ეს მომავალი რეალობა გახდეს, ამისთვის საჭიროა იცი თელი სისტემა უნდა შეიქმნას, როგორ უნდა მომზადდეს ყველაფერი. მე ვახსენე ბატონი მიშა კვესელავა, რომელიც აი მოიხსენება წერლობა და ის გაერთიანა. ქართული ფილმი და ქართული კინო უნდა არ შეიძლება დღეს ჩამორჩეს იმ საერთაშორისო პრინციპებს, რომლებიც არსებობს სწავლებაში. სწავლების თვალსაზრისით არსებობს ინსტიტუტები, სადაც უწყვეტად მუშაობენ ახალგაზრდები და ძალიან ბევრს იღებენ იქამდე სანამ შევიდოდნენ, ასე ვთქვათ, უკვე წარმოებაში სანამ შევლენ. ჩვენთან სამწუხაროდ 1-2 ფილმის გადაღებას თუ ასრებენ დღეს, მეტი ვერ ასრებენ. დღევანდელი ტექნოლოგიები ისეთია, რომელიც თუ არ შემოვიდა, თუ არ დაინერგა საქართველოში, ძალიან ძნელია რაიმეს კეთება, იმიტომ რომ გადავიდა ფირიდან უკვე გადაის ყველაფერი ციფრულ ტექნოლოგიაზე. ეს კიდე განსხვავებული არის, თუმცა საფუძველი და საფუძველი რჩება ის, რაც იყო. საფუძველი და საფუძველი ეს არის ადამიანი. ხელოვნება ადამიანის გარეშე არ არსებობს. თუ რამის კეთება შეგვიძლია, თუ რამის დანახვა შეგვიძლია, ადამიანის დანახვა შეგვიძლია ჩვენ და მისი საშუალებით რაღაცის თქმა. აი სწავლება, თანამედროვე ტექნოლოგიური აღჭურვილობა და ნიჭიერი ადამიანების მოძებნა, რომელსაც სწორ, ასე ვთქვათ, გეს მისცემ და ამუშავებ. მე ღმერთს ვარ დარწმუნებული არამხოლოდ კინოში, საერთოდ საქართველოს ჩვენ თუ გვინდა ცივილიზებული ნორმალური ქვეყანა გახდეს, ჩვენ უნდა დავივიწყოთ ჩვენი, ვთქვათ, ასე ვთქვათ, პიროვნული ძირითადი ის, რომ ჩვენ სულ ვებზვით ერთმანეთზე, სულ ომში ვართ. ეს ომი უნდა გადაიქცეს ერთმანეთთან გაგებითაც, რომ საბოლოო ჯამში, როგორც ქართული მრავალხმიანობა არის, ყველა თავის ხმას ამბობს და საბოლოო ჯამში ჰარმონიისთვის იბრძვიან ისინი. თუ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ, ვერც კინოში იქნება, ასე ვთქვათ, წარმატება და ვერც ვერაფერში. არ შეიძლება
ისე ცხოვრება, როგორც ჩვენ დღემდე ვიყავით. Არც პოლიტიკაში, არც ხელოვნებაში, არც კულტურაში, არც საქმიანობაში. დავდოთ თავი, ვაკეთოთ რა ეს საქმე და დარწმუნებული ვარ, რამდენიმე წლის შემდეგ უკვე ამის ნაყობს და იმას ვიგრძნობთ. ჩვენ ვიყოთ კარგად. ძალიან მიხარია, რომ ასე იმედიანად ვამთავრებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას. მენანება რომ უნდა დამთავრდეს ისე ცოცხლად და საინტერესო წარიმართა, მაგრამ იმის იმედიანად რომ ჩვენ კვლავ დავობრუნდებით ამ თემაზე საუბარს, თქვენს მოგიწევთ. მოგიწევს საუბარი და დღეს კი ამით დაგემშვიდობებით. ჩვენ დღევანდელი სტუმრები იყვნენ ბატონები მერაბ კოკოჩაშვილი, ლევან ანჯაფარიძე და კობა ცხაკაია. თემა: ქართული კინო. გუშინ დღეს სხვა. დიდი მადლობა.